პირველი ვიზიტორები არიან ფაქტობრივად ოფიციალურად ამ არაჩვეულებრივი ადგილისთვის. დღევანდელი დღე მიუძღვენით ბიომრავალფეროვნებას, გავიცანით აქაურია, ასე ვთქვათ, ფლორა, ფაუნა, შეძლებს დაგვარად და ჩავატარე პატარა ვორქშოპი და სემინარი კანონმდებლობაზე გარემოსდაცვით საკითხებში. ეს გადავწყვეტეთ ასოციაცია ათინათის ახალგაზრდული ცენტრის წევრები ჩამოგვიყვანა კოლხეთის ეროვნულ პარკში, პროექტი პიტეს ფარგლებში. ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია მსგავსი სასწავლო ვიზიტები, რადგან გაიგონ ახალგაზრდებმა დაცული ტერიტორიების შესახებ. ყველაზე საინტერესო ალბათ იყო ნავით გასეინება და დათვალიერება იმ ბუნებისა, რომელიც არც თუ ისე პოპულარულია დღევანდელ საზოგადოებაში.